ბიჭი, აი, აჰა. აი ეს რაღაცა ნარჩენებიც კი მომცა მეზობელმა, მაგრამ რა უნდა გავაკეთო, ეხლა უყურეთ. ჩამოდის ყველგან აგერ და აივანზე ისე წვიმს, როგორც გარეთ აწვიმს. ვერც მტვერსაც ვერ ვწმინდავ, იმიტომ რომ როგორც კი მტვერს, აი ეხლა ამას რო ხელი მოვკიდო, აჰა, ჩამოინგრევა იმ თითას. აჰა. არაფერი არა მაქვს. საწოლი ხო ნახეთ რო არა მაქვს. გაზიც არ მაქვს, გაფუჭებულია ეს. ვმუშაობდი 31 ქარხანაში და მოვიწამლე ამ იაკით. დამიზიანდა თითქმის ყველა ორგანო. ამიტომ სულ მჭირდება მკურნალობა, სულ. საშინელი ტკივილები მაქვს და რაც დრო გადის უარესად ყველაფერი მემართება. არანაირი გაუმჯობესება, არაფერი. შუქიც არა მაქვს აბაზანაში. აი ნახეთ, მარტო ტუალეტი მიდგას, ისიც აი ესე. კი, მირები. აი ასე. არანაირი ვანა, ესეც იმ მეზობელმა მომცა და თავისი ისე, მაგრამ და კიდევ ვაყენეთ, მაგრამ ვანა არა მაქვს, რაკოვინა არა მაქვს, არაფერი არა მაქვს და ესეც გაფუჭებული ყოფილა. მაშინ ხელოსანმა ესეც შეამოწმა. წყალი არ მაქვს, წვეთებით მოდის აგერ. აი მოუშვებ და ნახავთ. აი როგორ მოდის, ხო ბოლომდე გავხსენე. აგერ. ვერ ვალაგებ, ვერ ვასუფთავებ, ცუდად ვარ, თვითონაც ცუდად ვარ, ვერ ვიკუზები, ვერაფერს ვერ ვუვლი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.